ძალიან ბევრი კვლევები ჩავიტარეთ აქ. მაგრამ დიაგნოზი არა გვაქვს, ჩვენ დიდი ხანია უკვე, რამდენიმე წელია. ანემია თანაც, წავა ანემია. ყოველ თვეში სადღაც სამჯერ გვიწევს სადღაც გადასხმა. ოთხჯერაც მოგვიწია. ღვის ნაწილი არ აქვს, ეხლა ნაკერი დაგვჭირდა ორჯერ გარედან. იმიტომ რომ საყიდში გუნთი არ აქვს. და ჭამაც უჭირს ყველაფერი. და ეს ძალიან დამძიმდა და სიარულის ლაპარაკიც ყველაფერი უჭირს. მე ვფიქრობ, რომ დავეხმაროთ, რომ მართლა გავიყვანოთ და გავაჩეროთ ჩემმა შვილმა, ძალიან ვფიქრობ. არ მინდა რომ ისე მოხდეს, რომ წავტარგო შვილი. ძალიან ვფიქრობ, რომ დამეხმაროთ, რომ გადავარჩინო შვილი.